იმედია, ჩემი ხმა ისმის, მოუმზადებელი გამოვდივარ პირდაპირ ეთერში, იმიტომ რომ ჩემს ტელეფონში არ არის ადგილი, რომ გაჩვენოთ თუ რეები შევუკვეთე. აბა ვინ იმზადებით სკოლისთვის? მე უკვე დავიწყე სამზადისი და ჩემი სამზადისი იწყება ჩემი შვილებისთვის იმუნიტეტის გაძლიერებით. და შევუკვეთე ისეთი პროდუქტები, რომელიც ძალიან ბევრმა იცით უკვე. იმედია, გავდივარ პირდაპირ ეთერში და ჩემი ხმა ისმის და ტყუილ არ ვლაპარაკო. და აი გავხსენი ყუთი და შიქდეს აი ეს პროდუქტები. და რა იქნება, ვინ იცის? ეს გახლავთ ალოე ვერას წვენი ახალი ბოთლით. აი შეხედეთ. ეს ბოთლი ჩაანაცვლა ამ ბოთლმა. ზოგიერთ ჩემს მომხმარებელს არ სჯერა, რომ ეს ბოთლი არის იგივე, რაც ამ ბოთლში ასხია, ანუ ამ ბოთლში ასხია იგივე ალოე ვერას წვენი, რაც აი ამ ბოთლში ასხია. ასე რომ დაიჯერეთ იმ ადამიანების, ვინც გეუბნებიან, რომ იგივე ასხია აი ამ ბოთლში, რაც აი ამ ბოთლში ასხია. მოგეთ, ეს არის ალოე ვერას წვენი. ვიცით ხო, რას აკეთებს ალოე ვერას წვენი? აძლიერებს ჩვენს იმუნიტეტს და იმუნიტეტის გაძლიერება საიდან იწყება? კუჭნაწლავიდან. ხო და ასუფთავებს ჩვენს კუჭნაწლავს დროთა განმავლობაში, ასუფთავებს კედლებს კუჭნაწლავის, აღადგენს ნაწლავის კედლებს, შეწოვა უფრო კარგი აქვს ნაწლავს და დროთა განმავლობაში ასუფთავებს სისხლს, ლიმფას, უჯრედს შორის სივრცეს ათავისუფლებს ტოქსინებისგან, შლაკებისგან. ერთი სიტყვით, თუ გინდათ რომ თავი იგრძოთ კარგად და გაგიძლიერდეთ იმუნიტეტი, დაიწყეთ კუჭნაწლავიდან თქვენს იმუნიტეტზე ზრუნვა. და ამასთან ერთად ჩემი შვილებისთვის, აბა რას ვფიქრობთ, რა გამოვიწერე? ეს გახლავთ ნიუ-იორკ ჰონდარის კაფსულები, რომ დავაფრთხოთ ჩემი შვილების ჭიები, ბაქტერიები, სოკოები, იმიტომ რომ ხელებს საერთოდ არ იმანენ, რაც სოფელში ვიმყოფებით, მას შემდეგ ვეხვეწები, რომ ხელები დაიბანონ, მერე ბაცენში ერთი 10 ბავშვი ერთად ჩადის და ერთმანეთის ნაბან წყალს გემრიელად სვამენ. ხო და ამიტომ ნიუ-იორკ ჰონდარი სასწრაფოდ გვესაჭიროებოდა. მოკეთ, დავიწყეთ ესე ზრუნვა ჩემი შვილების იმუნიტეტზე. მშობლებო, ვისაც გინდათ, რომ თქვენ შვილებს გაუძლიეროთ იმუნიტეტი და სასწავლო პროცესს შეხვდნენ თქვენი შვილები ძლიერები, ამიტომ ჩემი რეკომენდაცია არის დაიწყეთ ალოე ვერას წვენით და ნიუ-იორკ ჰონდარის კაფსულებით. გაუსუფთავეთ ორგანიზმი ჭიებისგან და ვიცით ხო, მერე იმუნიტეტი როდესაც ძლიერია, ვირუსებიც ადვილად არ შემოგვიტევენ. აი ეს ორი პროდუქტი. შემდეგი პროდუქტი გახლავთ კბილის პასტა და აგერ მიზის ადრესატი, ვინც ელოდებოდა, პატრონი ამ კბილის პასტის. ვერიკო ეშენია. არ გვენახება ვერიკო. ვერიკო არის ჩემი მომავალი პარტნიორი, მალე ისიც გამოჩნდება სოციალურ ქსელებში, ასე რომ უნდა დაელოდოთ მაგარ გოგოს სულ მალე. ეს კბილის პასტა არის ჩემთვისაც მარჯვენა ხელი, იმიტომ რომ ასუფთავებს პირის ღრუს 100%-ით და პირველად ვირუსი ხო ვიცით სად შეიჭრება, ეს არის პირის ღრუ. ხო და თუ გინდათ რომ ვირუსები მალევე დაამარცხოთ, პირის ღრუსთვის გესაჭიროებათ აი ეს კბილის პასტა, რომელიც აქრობს ყელის ტკივილსაც, ანთებით პროცესებს ალაგებს პირის ღრუს ნებისმიერს, სისხლდენავისაც გაწუხებთ, იდეალურია, სამ დღეში გაგიქრება პირის ღრუს სუნი და სისხლდენა სამ დღეში, ზუსტად, იმიტომ რომ ეს გამოცდილი მაქვს პირადად ჩემს გაბრიელზე, რომელსაც აწუხებდა აი ეს პრობლემა და ჩვენ ეს პრობლემა აი ამ კბილის პასტით მოვიგვარეთ. არის 100%-ით ნატურალური, დამზადებულია ალოე ვერას გელისგან, თაფლის დინძგელისგან და პიტნისგან. სასიამოვნო ისეთი აი სისუფთავის შეგრძნება გაქვთ მთელი დღის მანძილზე. ძალიან კარგია, აი ბრეკეტებს ვინც იკეთებთ. ეხლა მოდაშია ხო ბრეკეტები, ყველა მეორეს გვიკეთია, ზედა მეფარა, ზემიშლის ხელს ხო და აი კბილთა შორის სივრცეს ძალიან კარგად ასუფთავებს და არ აძლევს ბაქტერიებს პირის ღრუში, რომ გამრავდნენ, საშუალებას არ აძლევს ბაქტერიებს, რომ პირის ღრუში გამრავდნენ. ვერიკო ეშენია. შეგიძლია გამომართვა. ადექი ახლა მაგ ჰამაკიდან რო ხარ მოკალათებული გემრიელად. დეოდორანტი, იღლის დეოდორანტი. აი ჩემი რჩევა, კი არა და ჩემი დიდი რეკომენდაცია აი ამ დეოდორანტს, ეს გახლავთ ალოე ვერას ბაზაზე დამზადებული დეოდორანტი და თუ კი ყავთ მოზარდი შვილები, ხო, გირჩევთ, იმიტომ რომ არის 100% ნატურალური პროდუქტი, არ შეიცავს ალუმინის მარილებს, ქიმიურ დანამატებს, არა აქვს სუნი, რაც მთავარია, შეგიძლიათ როგორც ბიჭებმა გამოიყენოთ, ისე გოგოებმა, მამაკაცებმა, ქალბატონებმა, არ ტოვებს ლაქას ტანსაცმელზე, არ არის წებოვანი, შეხედეთ ახლა გავხსნით. ოპა! ერთი წუთი. ერთი ცალი, აი ეს, აი შეხედეთ, ესე სანთელივითა ამოდის და თან ატენიანებს ტანს ძალიან კარგად, თუ გაქვთ ჩამუქებული ზონები იღლიის ქვემოთ, აი ამ ჩამუქებულ ზონებსაც დროთა განმავლობაში გაგიქრობთ და გამოიყენება არა მარტო იღლიისთვის, არამედ სხვა ზონებისთვისაც, მაგრამ ნუ ყველა ზონისთვის ცალ-ცალკე უნდა გქონდეთ. ჩემი დიდი რეკომენდაცია აი ამ იღლიის დეოდორანტს, აი ვისაც ვთქვათ ქალბატონებმა უნდა დავიცვათ თავი სწორედ ასეთი დეოდორანტებით, რომ არ მოხდეს იღლიის ფოსოს, როგორ ვთქვათ, ანუ ბარიერი რო არ გადაეკრას, იმიტომ რომ ოფლმა უნდა იძინოს აუცილებელია ოფლის გამოყოფა, ოფლის სახით გამოდის ჩვენი ორგანიზმიდან ტოქსინები და თუ ჩვენ ამ ტოქსინებს შეუშლით ხელს რომ გამოვიდნენ, ჩაიკირება და მერე ძალიან ცუდ შედეგამდე მიდის და ისა რა ქვია, სარძევი ჯირკვლები ხო ჩვენ ქალბატონებს ძალიან ახლოს გვაქვს ლირფულ ჯირკვლებთან, საოფლე ჯირკვლებთან და ამიტომ აი ეს ამ დეოდორანტ ჩემი დიდი რეკომენდაცია. ერთი სიტყვით სულიად უსაფრთხო დეოდორანტია, შეგიძლიათ ენდოთ 100%-ით და ერთი ცალი დეოდორანტი ყოფნის წელიწად ნახევარი. ნუ მინიმუმ 6 თვე ნამდვილად, მინიმუმ 6 თვე და მაქსიმუმ წელიწად ნახევარს ძლევს ერთი დეოდორანტი. ერთ ადამიანზე რა თქმა უნდა ამას მარტო ერთი გამოიყენებს, იმიტომ რომ შეხედეთ როგორი შეფუთვა აქვს, გაჩვენეთ ხო ამას რა ქვია. გინდა არ გინდა სხვა ვერ გამოიყენებს, ერთმა უნდა გამოიყენოს, ერთი ადამიანისთვისაა განკუთვნილი. ოჯახის ყველა წევრს უნდა ქონდეს თავისი. ხო და ავოკადოს საპონი, ავოკადოს და ალოე ვერას ბაზაზე დამზადებული აი საპონი მშრალი კანისთვის არის განკუთვნილი. გახსოვთ მე გითხარით ადრე რომ არ მიყვარს მყარი საპონი მეთქი, ისე შემაყვარა ამ მყარმა საპონმა თავი, რომ მეორეჯერ შევუკვეთე, ძალიან მომწონს, ვიყენებ როგორც სახეზე, ასევე ტანზე და არის ესეც ნატურალური პროდუქტი. მეტი არაფერი არ მაქვს, მაქვს ინვოისი, ეს ინვოისი სხვათა შორის ადასტურებს იმას, რომ თვითონ ოფიციალური წარმომადგენლობისგან ვიწერთ ჩვენ აი ამ პროდუქტებს, არ გვყავს შუამავალი, ანუ პირდაპირ კომპანიიდან მოგვდის ჩვენ ეს შეკვეთები აბსოლუტურად ყველას, ვინც ვართ მომხმარებლები კომპანია Forever Living Products-ის. მშობლებო, კიდევ ერთხელ გეუბნებით. დაიწყეთ ბავშვებზე ზრუნვა უკვე, სანამ სკოლა დამდგარა. ალოე ვერას, ვერათი და ნიორ ქონდარის კაფსულებით. ჩვენ ახლა ჩემ შვილებს ახლა თითო კაფსულას მისცემ დღეში. პატარები არიან, მეტი არ სჭირდებათ. თუმცა 12 წლის ზემოთ უკვე შეგიძლიათ ორიც მისცეთ და სამი კაფსულაც დღეში. მე ვაძლევ თითო-თითოს და სხვათა შორის ვაძლევ ხანგრძლივი დროით, არა ერთი თვით და არა ორი თვით, არამედ თითქმის მთელი ზამთრის პერიოდი მე ვაძლევ ბავშვებს ნიორ ქონდარის კაფსულებს, რომ მოწყვლადი არიან, ხო იცით ბავშვები ვირუსების მიმართ, 1000 ვირუსი იჩენს ეხლა შემოდგომაზე თავს და ბავშვებს რო არ გაურთულდეთ ეს ვირუსები, რო არ გადავიდეს ვირუსი რესპირატორულ დაავადებებში და მერე არ გადავიდეს პნევმონიაში, ამიტომ მე ნიორ ქონდარის კაფსულები და ალოე ვერას წვენი ბავშვების რაციონში აბსოლუტურად ყოველ დღე მაქვს ჩართული და დაგვიდგა სეზონი და დავიწყეთ ხვალიდან ვიწყებთ აი ამ ორი პროდუქტის მიღებას. აბა კარგად იყავით, თუ ვინმე დაინტერესდებით ამ პროდუქციით, დაუთავ ლინკს მაღაზიის, შეგიძლიათ შეხვიდეთ იქ, დაურთავ ტელეფონის ნომერსაც, შეგიძლიათ დამირეკოთ. ესე შინაურულად გამოგვივიდა ლაივი. ესაა ჩემი ლაზარე. უთქუნა. დროებით აბა.